ძალიან კარგია, უფრო ნელ-ნელა მასშტაბური ხდება. რაღაც ნიუანსები არის, რომელიც შეიძლება გამოსწორებული იყოს. Убралот ახალი დაწყებული აქვს ეს ყველაფერი და მე მჯერა რომ გემფესტი ზა მასშტაბურ მსოფლიო დონის ფესტივალად ასე ვთქვათ გადაკეთება. სხვაშია. თელი საქმე სამაშია. რო ფასები მართლა ფასები კარგია. მართლა კარგია. და ლაინაპზე ლაპარაკია მაგ ბევრად მაგარია. ძალიან ძალიან მოწონს. სიტუაცია. ბარები. გოგო. ჯემ ფესტ, მუ ჯემ მუვი ფესტ.